საუბრობისამ ეთერშია გადაცემა ჩვენ მე თამაჩი ქოვანი ვარ. ამ კვირაში საქართველოს ახალი პოლიტიკური პარტია დაფუძნდა. რასველით ჩვენ პოლიტიკური პარტიებისგან და რასელია პოლიტიკური პარტიები ჩვენგან. ჩვენი სტუმარია სოზარ სუბარი. სოზარ, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვდი. ამ ერთი კვირის განმავლობაში იმდენი ჟურნალისტის იმდენ კითხვაზე მოგიწია პასუხის გაცემა რომ ითუმეტეს დიდი მადლობა ჩემს კითხვებზეც რომ ხარ. მოდი ასე ვთქვათ, საგზაო რუკა გავაკეთოთ ახალი პარტიის, რომელსაც ქართული პარტია ქვია, იყო უკვე პრეზენტაცია. 7 ნოემბერს თუ არ მეშლება, იქნება ქართული იდეის პრეზენტაცია და 22-ში ყრილობის ჩატარება იგეგმება. დავიწყოთ ქართული იდეით, იმიტომ რომ ამ თემაზე ჩვენ ერთხელ უკვე ვისაუბრეთ ჩემს გადაცემაში. რა ეტაპზე, ანუ სტრატეგიული დოკუმენტი ქართული პარტიის იქნება ქართული იდეა? შეიძლება ასე ვთქვას? არა, მოდი, სხვანაირად შევხედოთ, მე მაშინაც ვთქვიდე, ახლა ვიტყურე, არ შეიძლება იყოს ერთი პარტიის ფარგლებში მოხარშული ხედვა, გაცილებით სასურველია, რომ ფართო საზოგადოება მონაწილეობდეს, თუნდაც ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა და სწორედ აი ამ ქართულ იდეას უნდა დაეფუძნოს ქართული სახელმწიფო და ქართული პარტია, სწორედ ამ ქართული იდეაზე იქნება დაფუძნებული. მიზნები განსაზრულია, მიზნის მიღწევის გზებზე ვმუშაობთ, თქო რა ხსენეთ, ორი მოვლენა 7 ნოემბერი და 22 ნოემბერი, ბუნებრივია, მანამდე ძალიან ბევრი დრო დარჩენილი და ყოველი დღე იქნება დატვირთული სწორედ პარტიის მშენებლობით, ამ დოკუმენტზე მუშაობით და იმით, რომ ეს თავარი გასაკეთებელი გავაკეთოთ, რადგან მე ჩემს სიტყვაში ვლაპარაკობდი სწორედ პრეზენტაციის დღეს, რომ უიმედობის და ნიჰილიზმის პერიოდი უნდა დამთავრდეს და შესაძლებელია თუ საზოგადოებას ვანახებთ რა გვინდა, როგორ გვინდა და ვანახებთ იმასაც, რაც მთავარია, მე მგონი, რომ კი გვინდა, მაგრამ მარტო უბრალოდ კი არ გვინდა, არამედ არანაირი დაბრკოლების წინაშე უკან დახევას არ ვაპირებთ და გარწმუნდით, რომ ეს ასეა. ანუ 7 ნოემბერს ეს არ იქნება ქართული პარტიის ღონისძიება, ანუ საზოგადოების ფართო სპექტრი იქნება წარმოდგენილი და დისკუსია გაიმართება და ასე ვთქვათ. მე მესმის, რომ 7 ნოემბერი ისეთი დღეა, რომ ძალიან ბევრი სხვა ღონისძიებაც იქნება დაგეგმილი. ჩვენთვისაც ეს არ იქნება მხოლოდ ერთადერთი ღონისძიება, ბუნებრივია, მაგრამ ამავე დროს ეს იქნება ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ამ დღის და იქ არ ვგვინდა ნამდვილად და არ ვაპირებთ, რომ ვიყოთ მარტოები. რაც შეეხება პარტიის მშენებლობას, თქვენ ჩემზე უკეთესად მოგიხსენებათ და სხვა შორის ქართული პარტიების ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაც ის არის, რომ რაღაც თბილისში არის ხოლმე რაღაც ცენტრი და რეგიონული ორგანიზაციები ძალიან ცოტა პარტია დაიკვეხნის, რომ თქვა რეგიონებში ესეთი მძლავრი სტრუქტურები ყავს. როგორ აპირებთ, ანუ უკვე დაწყებული გაქვთ ალბათ მუშაობა რახან 22-ში ყრილობაა და რამდენად დაინტერესება იგრძენით, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით საზოგადოებაში პარტიების მიმართ ცოტა ნიჰილისტური დამოკიდებულება და ამობენ ხოლმე ყველაფერს გავაკეთებთ და უნდა პარტიაში არ შემოვალთ. არიან ადამიანები მზად, რომ თქვა თქვენი პარტიის ბირთვი გახდნენ სხვადასხვა რეგიონში? ბუნებრივია, ვაშენებთ, უნდა ვაშენოთ, დაწყებულიც გვაქვს პრინციპში ეს რეგიონული ქსელის მშენებლობა. ეხა ამ წუთში არა ვართ მზად იმისთვის, რომ ყველა რაიონში ოფისი გავხსნათ, ამას ნაბიჯ-ნაბიჯ გავაკეთებთ. ეს ნაბიჯ-ნაბიჯი არ ნიშნავს ერთ წლიან და ორ წლიან პერიოდს, ლაპარაკია საკმაოდ მოკლე ვადებზე. შესაბამისი რესურსებიც გვაქვს და მთავარი რესურსი არის ესენი არიან ადამიანები, რომლებიც დღეს უკვე ჩვენთან არიან და მზად არიან, იდგნენ ბოლომდე. ახლა იმ დღეს დაასახელა კიდევაც ლევან გაჩეჩილაძემ კახა მიქაია, რომელიც სუგდიდში ცნობილი იყო თავისი ცნობილია თავის კომპრომისობით და თავისი შეურიგებლობით, ხო? ასეთი ადამიანები არიან ყველა რაიონში და ისინი სწორედ ჩვენთან არიან, ხედავენ ჩვენში იმ ძალას, რომელიც მათ კომპრომისობას დაუდგება გვერდში და სწორედ ასეთ კომპრომისო ბრძოლით გააგრძელებს ბრძოლას აი ამ ხელისუფლების შესაძლებლად. ადამიანი არის ყველაზე დიდი რესურსი და ამაში ჩვენ გვაქვს დასაყრდენი სხვა ყველა რესურსი მოინახება. ანუ პრინციპში უკომპრომისობა ახსენეთ, ანუ შეიძლება ითქვას ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ხარ რაღაც გადაჯგუფებები მიდის და სხვადასხვანაირად ანაწილებენ ხოლმე, ხო, პარტიებს, არის თქვა პროდასალური, პრორუსული, მეორე არის თქვა ულტრარადიკალური და თქვა კონსტრუქციული ოპოზიცია. ასეთი გადანაწილება თითქოს და რაღაცა ჩვენ საზოგადოებაში მიღებულია. ანუ თქვენ პრინციპში რადიკალური ოპოზიციის ნიშაში ხედავთ საკუთარ პარტიას? რას ნიშნავს კომპრომისობა, ხო? როცა ლაპარაკობ კომპრომისის გარეშე პოლიტიკა არ არსებობს, მაგრამ როცა ქვეყნის
გადარჩენა არ გადარჩენის საკითხი დგას, ну, იქ კომპრომისი შეუძლებელია. ახლა ხშირად არ მიყვარს ხოლმე პრაქტიკული სიტყვები ლაპარაკი, გადარჩენა არ გადარჩენა და მოდი დავაზუსტოთ, ხო? აი, ომი წავიდა და გავლილი ეტაპია. ორი დღის წინ გამოვიდა პრეზიდენტი და მე გამოხდნენ საპარლამენტო უმრავლესობის წევრები და ასაბუთებდნენ, რომ რა ბზნული ნაბიჯი გადავდგით, გავაუქმეთ ვიზო რეჟიმი ჩრდილო კავკასიასთან და ისიც თქვა, რა არის ამის მიზანი, რომ რუსეთი უნდა დავანგრიოთ. ну, небесмели, чкуатყოფელი ადამიანისთვის ეს არის პროვოკაცია გადადგმული საქართველოს წინააღმდეგ. არა რუსეთის, არა ჩეჩნეთის, არა ჩრდილოოსეთის, ან ინგუშეთის, ან რა ვიცი, ადიღეისიდან ნამდვილად არამედ საქართველოს წინააღმდეგ. როცა სავიზო რეჟიმი კიდე ერთი პრობლემაა, მაგრამ იმდენად პრობლემა ამაზე არ მაქვს, არამედ როცა აცხადებს საქართველო, რომ მისი მიზანი არის რუსეთის დანგრევა, დაშლა მარტივ მომრავლებად. ну, ეს ხო утопия ამ ეტაპზე და რა ვიცი, 100 წელს მე რა იქნება, არ ვიცი, მაგრამ ერთი წუთით წარმოვიდგინოთ, რომ აი ხვალ რუსეთი იშლება ესეთ მარტივ მომრავლებად, როგორც უნდა მიხეილ სააკაშვილს და ჩდება უცებ. დაღესტანი დამოუკიდებელი და დაღესტნის შიგნით 50-მდე დამოუკიდებლობის მოსწრუნე პატარა რესპუბლიკა თუ სოფელი, ხო, სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე და აქვია ინგუშეთი და ჩრდილოოსეთი, რომლებსაც კონფლიქტი აქვს ერთმანეთთან, დაღესტანი, სადაღესტანი თქვით, ხო, ჩეჩნეთი, ყაბარდო ცალკე, ბალყარეთი ცალკე, ყარაჩაი ცალკე, ჩერქეზეთი ცალკე, ადიღე, კიდე უამრავ ესეთი წრულწული სახელმწიფო. იქ რა ეთნო კონფლიქტები იქნება, რა დამოკიდებულება იქნება მათ შორის, რა გამოწვევები დადგება საქართველოს წინაშე, დაგვიცავს თუ არა კავკასიონის ქედი ამ გამოწვევებისგან, თუ მართლა მოგიხდება, რომ ყოველი მეორე ქართველი იყოს სასაზღვრო ჯარში მსახურობდეს და დაუდგეთ იქ, რომ ესე ხელები გადამული ჯაჭვად შევიკრათ, რომ რაღაცა არ მოხდეს. ვართ ამისთვის ბზადკაც, რაზე ვლაპარაკობთ, ხო? ცოტა ფიქრი ხომ უნდა იყოს ხელისუფლებაში, პრეზიდენტზე არ ვლაპარაკო, ან მინისტრები ფიქრობდნენ, ან პარლამენტში ფიქრობდეს ვიღაცა, თქვან, რომ ეს სიგიჟეა, ხო? ეს ერთ მეორე, ეს ხო შეუძლებელია მოხდეს, ეს ხო გამორიცხულია მოხდეს და დღეს, როდესაც იქ რუსეთი თქვათ, დაღესტანში ყოველდღე რაღაც აფეთქებები ხდება, ჩეჩნეთი ბოლომდე არ არის დაწყნარებული, განმათავისუფლებელი ბრძოლა თუ ეს არის ექსტრემისტულ რადიკალური ისლამური ორგანიზაციების ბრძოლა თქვათ რუსეთის წინა, ყველაფერს სახელს ბოლომდე ვერ დაარქვა ამ ყველაფერს, ხო, ყველაფერი ერთად არის, ხო, განმათავისუფლებელი ბრძოლაც არის, რაღაც ექსტრემიზმიც არის, ტერორიზმიც არის. ამ ყველაფრის ხელშეწყობის ამოცანის რო გამოდის საქართველო, რა ნაბიჯს გადადგამს რუსეთი, ვიციით? თუ მაინცდამაინც პროვოკაციაზე მეუდივართ და უჩიჩხინებთ დაც, რომ გაბრაზდი და გამოდი და ეხა მეცი რო გავიქცა ქვეყნიდან და ქვეყანას რა მოვა ჯანდაბასთან, მე ამერიკას შევაფარებ თავსო, ხო, თავრობის პოზიციაზე. ანუ სამთი არსებობს, უნდა არსებობს, კი არა, დაღუპვის პირას თქვა, ყოველდღურად ველოდებით, ხო, ესეთ პროვოკაციებს და ეს ერთი ყველაზე რთული ვთქვი, მეორე, მესამე, მეშვიდე, რაც საქართველოს განათლების სისტემას დამართეს და მიდის ეს პროცესი, ხო? ეს არ არის რუსეთთან ურთიერთობაზე ნაკლები საფრთხე. რაც დღეს განათლების სისტემაში ხდება და უცებ გამოდგებიან, რომ გაასილიკონის ველი უნდა ავაშენოთ საქართველოში. სულ ჩდება სიტყვა სილიკონის ველი, ხო არ ეშლება ამ ადამიანს და სილიკონის კერდი ხო არ გონია მაინცდამაინც, იმიტომ რომ რა ვიცი, ხა რაც ამას ფინანსები სჭირდება, რაც ამას სპეციალისტები სჭირდება, რა, ნუ სოფლიო წამყვანი ქვეყნები ვერ აკეთებენ ამას და ვერ ხაჩავენ, რომ თქვა რაღაც მინიმალური კონკურენცია მაინც გაუწიონ, რაღაც იმას რაც ხდება კალიფორნიაში და რა ადამიანური რესურსი სად არის, ხო, ამას სჭირდება განათლების სისტემა, რომ მას შეიძლება 30 წლის მერე რაღაც ამოცანა დაისახოს, ეს განათლების სისტემას ვანგრევდეთ ერთის ხრიდან და მეორე ხრივ ასეთი ბოდვებით იდებით გამოდიოდეთ, არასერიოზულია რა, აი მართლა მიდის ქვეყნის დაქუცმაცება კი არა, რაღაც აი სახელმწიფოებრიობის საფუძვლები იშლება და ეს ჩემი სიტყვები არ არის, ყველა საერთაშორისო კვლევაში, სერიოზულ საერთაშორისო კვლევაში რომ ნახოთ, თქვა ჰერიტეჯის ფონდია თუ ფრიდომ ჰაუსი თუ ნებისმიერ, ხო, რომ შევადაროთ წლების მიხედვით, აი სულ უფრო დაბლა დავდივართ, სულ უფრო ვარესი ადგილი გვიკავია, ვერ შემდგარს სახელმწიფოდან უცხო, აი სულ უფრო და უფრო ვერ შემდგარი ვარ, ანუ ცოტა შემდგარი ვიყავდი, ახლა ნუ საერთო აღარ ვარ, ხო, სახელმწიფო კიდე მივდივართ და ანუ სოზარ შეგიძლიათ მითხრათ, რომ თქვათ ერთი პრობლემა, თქვათ რომ აი ხელისუფლება შეიცვალოს და ახლა თუ დემოკრატიის პრეტენზია აქვს სახელმწიფოს, იქ რა თქმა უნდა ხელისუფლებები უნდა იცვლებოდნენ. ეს არის დემოკრატიის ერთ-ერთი აუცილებელი თვისება. და მეორე რომ თქვათ საქართველოსში არსებობს, ნუ არ ვიცი, ქართული პარტია, სხვა პარტია, რომელმაც იცის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ რა უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ახლა ვთქვათ 2003 წლის ნოემბრის მოვლენების რო გავიხსენოთ, მაშინაც იყო რომ ქვეყანა იღუპება და არიქა ეხა ჩვენ თუ არ გადავარჩინეთ, არაფერი აღარ იქნება, ქვეყანა აღარ დარჩება, ხო? ანუ
მაშინ რაღაცები ქონდათ როგორც ჩანს.